One by one, the factories shuttered and left our shores, with not even a thought about the millions and millions of American workers that were left behind. The wealth of our middle class has been ripped from their homes and then redistributed all across the world. We've lost, over a fairly short period of time, 60,000 factories in our country. Closed, shuttered, gone. 6 million jobs at least, gone. Steel. რომ მოусმინოთ მაგალითად ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს ან მისი სამთავრობო ადმინისტრაციის მინისტრებს, მდივნებს, ერთგვარი შთაბეჭდილება გვჭირდება იმისა, რომ თითქოს საქმე გვაქვს რომელიმე განვითარებადი ქვეყნის ხელმძღვანელობასთან, რომლებიც უპირისპირდებიან რაღაც იმპერიალისტურ პოლიტიკებს დასავლეთის. ამ შემთხვევაში განსაცვიფრებელი ისაა, რომ თავად ამერიკის შეერთებული შტატები გამოდის ისეთი გლობალური ეკონომიკური წესრიგის წინააღმდეგ, რომელიც მათ მიერვე არის შექმნილი, ხო? კი, ნუ გეთანხმებიას გავს განვითარებადი ქვეყნების რიტორიკას. ეს არც არის გასაკვირი, იმიტომ რომ თავისუფალი ვაჭრობა ესე პირდაპირ გაგებით ყოველგვარი შეზღუდვების გარეშე აწყობს ისეთ ქვეყანას, რომელიც განვითარებულია ეკონომიურად, აქვს მასშტაბური წარმოება, წინ უსწრებს სხვა ქვეყნებს ტექნოლოგიებით, აქვს უზარმაზარი ადამიანური რესურსი. ამ ყველაფრით ამერიკა იყო სხვა ქვეყნებთან თავისი კონკურენტებზე წინ. ეს მდგომარეობა შეიცვალა ჩემი აზრით ბოლო წლებში მას გამოუჩნდა ძალიან სერიოზული კონკურენტი ჩინეთის სახით. თუმცა ახლა ჩვენ როცა ვლაპარაკობთ თავისუფალ ვაჭრობაზე, აქ არ არის მარტო ლაპარაკი, ახლა რამდენი კონკურენტი უნარიანია ამერიკული პროდუქცია ჩინურ პროდუქციასთან შედარებით და შეუძლია თუ არა ამერიკული პროდუქციას ამერიკაშივე გაუწიოს წინააღმდეგობა კონკურენცია ჩინეთიდან იმპორტირებულ პროდუქტებს. კიდე ერთი მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა, მაგრამ კიდე ერთი მნიშვნელოვანი ასპექტი თავისუფალი ვაჭრობის არის ის, რაც ამერიკულმა კომპანიებმა და თავისუფალი ვაჭრობის ფარგლებში დადებული მთელი რიგი ხელშეკრულების წყალობით მიიღეს შესაძლებლობა თავიანთი წარმოება გაიტანონ სხვა ქვეყნებში, რაც ეს მათ გააკეთეს. პირველ რიგში გაიტანეს ჩინეთში, იაფი მუშახელის გამო და იქ მერე უკვე ხდებოდა ამერიკული პროდუქციის უკან შემოტანა ამერიკაში. თითქმის იგივე ფასად, განსხვავება ის იყო, რომ მთელი იმ სხვაობას, რადგანაც იაფი მუშახელის გამო უფრო იაფიჭდებოდა პროდუქციის წარმოება ჩინეთში, ამ მთელ მოგებას იღებდნენ მხოლოდ ეს კომპანიები, რომელმაც გაიტანეს თავიანთი წარმოება. შესაბამისად, ეს ძალიან მტკივნეულად აისახა ამერიკულ მოსახლეობაში სამუშაო ადგილების დაკარგვის თვალსაზრისით. But the problem with free trade is you need really talented people to negotiate for you. If you don't have talented people, if you don't have great leadership, if you don't have people that know business, not just a political hack that got the job because he made a contribution to a campaign, which is the way all jobs just about are gotten. Free trade is terrible. Free trade can be wonderful if you have smart people. თქვენ კი სწორად აღნიშნეთ 2016 წლის საპრეზიდენტო არჩევნების კამპანიაში ერთ-ერთი მთავარი ლოზუნგი იყო ის, რომ ჩინეთი არაპატიოსნად იქცეოდა, იპარავდა ამერიკულ სამუშაო ადგილებს და ასე შემდეგ და პირდებოდა, რომ ტარიფების შემოღებით გამოიწვევდა, აიძულებდა ამერიკულ კომპანიებს უკან დაებრუნებინათ თავიანთი წარმოება ამერიკაში. A lot of accusations made this time are not supported by evidence. For instance, Chinese laws protect intellectual property rights, and we are ready to help any business that see violations. But there's no evidence provided. It helps nobody to make sweeping accusations. China, listen to this, almost $400 billion a year on a trade imbalance. 400 billion. It's been going on for years. It's going to end.
შენ მუშაობ ამერიკის ერთ-ერთ წამყვან სოციოლოგიურ კომპანიაში, რომელიც მუდმივად იკვლევს ამერიკელი ხალხის განწყობას ამა თუ იმ სამთავრობო პოლიტიკის მიმართ. თუ გააკეთეთ თქვენ კვლევა, თუ გაქვთ ინფორმაცია, რა განწყობაა ამერიკელ მოსახლეობაში, თქვათ, ამ ტიპის პროტექციონისტური პოლიტიკის მიმართ? კი, მას შემდეგ რაც ეს თემა აქტუალური გახდა ამ განცხადების შემდეგ, ჩვენ ადრეც ვიკვლევდით, თუმცა ახლა ბოლო პერიოდშიც გამოიკითხეს მოსახლეობა, ჩვენი კომპანია გელაპი ბოლო მონაცემებით 20 თებერვლის ბოლოს მოსახლეობის საკმაოდ დიდი რაოდენობა მხარს უჭერს თავისუფალ ვაჭრობას 70%-ზე მეტია. არც არის მხარდაჭერა აქვს ამერიკელ მოსახლეობისთვის თავისუფალი ვაჭრობა ნიშნავს შედარებით დაბალ ფასებს, შეიძლება უკეთეს ხარისხს, შეიძლება უფრო მეტ მრავალფეროვნებას. თუმცა თვითონ ეს დამოკიდებულება ჩემი აზრით თავისუფალი ვაჭრობის მიმართ კავშირშია, რამდენად კარგად გრძნობს საშუალო ამერიკელი ეკონომიკურად თავს და რამდენად კმაყოფილია ეს თავის სამუშაო ადგილით. აი ეს 2008 წელს, როდესაც გაუარესდა ეკონომიკური მდგომარეობა და უმუშევრობაც გაიზარდა, თავისუფალი ვაჭრობის მიმართ დამოკიდებულება შეიცვალა და უფრო ნეგატიური გახდა და აი წლების მიხედვით რო შევადაროთ, ხო, როგორ იცვლებოდა უმუშევრობა და როგორ იცვლებოდა ეს თავისუფალი ვაჭრობის მიმართ დამოკიდებულება, ნახავთ რომ აი ეს წლების მიხედვით ეს თითქმის სინქრონულად იცვლება. აი 2008 წლის შემდეგ, მას შემდეგ რაც დაიწყო გამოსწორება, ხო, 2009 წლის მერე ეკონომიკური მდგომარეობის გამოსწორება და უმუშევრობის შემცირება, ეს დამოკიდებულება ძნელად უმჯობესდებოდა თავისუფალი ვაჭრობის მიმართ. თუმცა, როგორც აღნიშნე, მაინც რჩება კატეგორია ხალხის, რომელიც ძალიან მტკივნეულად განიცდის ეს თავიანთი სამუშაო ადგილების დაკარგვას წარმოებაში. და ზუსტად ჩემი აზრით ეს მიუხედავად იმისა, რომ უმრავლესობას დადებითად არის განწყობილი თავისუფალი ვაჭრობის მიმართ, აი ზუსტად აი მცირე შედარებით ნაკლები მცირე მოსახლეობის რაოდენობა ძალიან მტკივნეულად განიცდის აი ამ პროცესს სამუშაო ადგილების დაკარგვას და ზუსტად აი ყოველ შემთხვევაში ჩემი აზრით ახლანდელი პრეზიდენტი ფიქრობს, რომ ზუსტად ეს კატეგორია ხალხის არის მისი მხარდაჭერის წყარო და ზუსტად ასეთი ადამიანების გულისმოგების იმედი აქვს აი ასეთი პოლიტიკით. ერთი საინტერესო დეტალი მინდა ასე აღვნიშნო, იმიტომ რომ თუ თქვა მიზანი, ან პოლიტიკური მიზანი ამ ასე ვთქვათ სავაჭრომის უკან, რომელიც მიიმართება ჩინეთის წინააღმდეგ, არის ჩინეთის თქვა ეკონომიკური ექსპანსიის შეჩერება, თქვა ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან. ცოტა გაუგებარია ის, რომ ტრამპი იმის მაგივრად რომ მხარდაჭერები ამ საქმეში იპოვოს თქვა ევროკავშირის მხრიდან და კანადის მხრიდან ის მათაც უწესებს ასე ვთქვათ პროტექციონისტურ პოლიტიკებს. The EU has been a close security ally of the US for decades. We will not sit idly while our industry is hit with unfair measures that put thousands of European jobs at risk. The EU will react firmly and commensurately to defend our interests. Ну, სიმართლე გითხრათ, ცოტა გამიჭირდება ამაზე ლაპარაკი. იმის თქმაც კი გამიჭირდება, რომ ეს რაღაც პოლიტიკა, რაღაც გრძელვადიან იმად გადაიქცევა ამერიკის მთავრობის გრძელვადიანი პოლიტიკა და არ დარჩება მხოლოდ ამ ადმინისტრაციის რაღაც შემოთავაზებად. თუმცა, აი ერთია, როდესაც თავისუფალ ვაჭრობას ძალიან დიდი სიფრთხილით უდგები და ჯერ არ გაქვს ბაზრები გახსნილი და ცდილობ და ფიქრობ, რას მოუტანს ბაზრების თავისუფალი ვაჭრობა შენს წარმოებას. ამ შემთხვევაში კი შეიძლება რაღაც დოზით პროტექციონიზმი სასარგებლო იყოს, რადგან შენ იცავ შენ წარმოებას და სამუშაო ადგილებს, მაგრამ როდესაც უკვე შენ ჩართული ხარ თავისუფალ ვაჭრობაში, გაქვს ბაზრები გახსნილი, უკვე დაკარგე ის საწარმოო სამუშაო ადგილები. ამის უკან შემოbrunება მთელი ამ პროტექციონალური პოლიტიკის რამდენად შესაძლებელია, ამაში ძალიან დიდი ეჭვი მემყარება მე. თქვათ საქართველოსთვის რა გაკვეთილების გამოტანა შეიძლება ამ ყველაფრიდან? То ჩვენ მაგალითად ჩვენს გვაქვს ჩინეთთან ერთ-ერთი მცირეთაგანი ქვეყნებიდან, ჩვენ ერთ-ერთი მცირეთაგანი ქვეყანა ვართ, რომელსაც ჩინეთთან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება აქვს გაფორმებული. რა საშიშროებას წარმოადგენს შენი ეს ყველაფერი ჩვენთვის? ან არ წარმოადგენს? აჯერ უფრო მეტ სიფრთხილე საჭირო ისეთ პატარა ქვეყნებისთვის, როგორც საქართველო, როდესაც ლაპარაკია თავისუფალი ვაჭრობაზე და ბაზრების გახსნაზე და იმპორტის წახალისებაზე, იგივე ჩინეთთან თავისუფალი ვაჭრობის გაფორმებაზე და სხვა ქვეყნებთან. ძალიან დიდი სიფრთხილეა საჭირო, იმიტომ რომ მაშინ რაც უკვე გახსნი ბაზრებს, ხო, იქიდან მე პროცესში შემოbrunება თუ აღმოჩნდა რომ რაღაც ისე ხდება, რომ შენ არ გაწოლს, გაცილებით უფრო ძნელი იქნება უზარმაზარი
დიპლომატიური წნეხი, თვითონ ამერიკაც კი უზარმაზარ დიპლომატიურ წნეხს განიცდის ახლა თავისი მოკავშირეებისგან და ჩინეთისგან და წარმოიდგინეთ საქართველოსის როგორ ძნელი იქნება, რომ უკვე გახსნილ ბაზრებზე გადაწყვეტ რომ რაღაც ახალი შეზღუდვები შემოიტანო. ამიტომ თავისუფალი ვაჭრობა ესეთ როგორც ყველასთვის კარგი არ არის. We in China we are ready to buy more, much more from the US. But is the US ready to sell more to us? We still don't know yet. We will take all the measures necessary. I think you have already seen the announcement made by the Chinese Ministry of Commerce. And we will see what we will do next.